ოჯახის ექიმი თამარ მურუსიძე. გამარჯობა ძვირფას რადიო მსმენელებო. დღეს ჩვენ შეწყვეტილ ორსულობაზე ვისაუბრებთ. თემა ძალიან აქტუალურია და მე ვფიქრობ, რომ თქვენს ინტერესს გამოვიწევთ. თქვენ უსმენთ საზოგადოებრივ რადიო 1 ტალღაზე FM 102.4, 240 91 92 240 92 92. მოგვისმინეთ ძვირფას რადიო მსმენელებო და შემდგომ დაგვირეკეთ რა თქმა უნდა თქვენთვის საინტერესო კითხვებით. ხოლო გადაცემის სტუმარი გახლავთ IQ კლინიკის დირექტორი, მედიცინის დოქტორი მაია ჯანელიძე. მოგესალმებით ქალბატონ მაია. მოგესალმებით ქალბატონ თამარ. დიდი მადლობა რომ მობრძანდით და მე მინდა ვიდრე დავიწყებ თვითონ თემაზე საუბარს ქალბატონ მაია და ძალიან დამაინტრიგებელი დასახელება აქვს თქვენს კლინიკას IQ კლინიკა და მინდა ამაზე ვისაუბროთ რატომ IQ და რა თქმა უნდა ჩვენი რადიო მსმენელი მიხვდა რას ნიშნავს იცის ყველამ უკვე IQ, მაგრამ ამ შემთხვევაში თქვენი ინტერესი რა იყო რომ ასე გეწოდებინათ კლინიკისთვის? მოგესალმებით კიდე ერთხელ, მადლობთ მოწვევისთვის. ჩვენ დიდი ხანი არ არის რაც შევქმენით მე და ჩემმა პარტნიორმა მარინა რამაზაშვილმა ეს ოფთალმოლოგია, მე გახლავთ მე გინეკოლოგი. გადავწყვიტეთ რომ გაგვეკეთებინა ესეთი კლინიკა, ბევრი ვიფიქრეთ რა დაგვერქვა მისთვის და გადავწყვიტეთ რომ დაგვერქვა IQ კლინიკა. რაც ნიშნავს გარკვეულ განათლების დონეს, გარკვეულ ინტელექტის დონეს და სხვათა შორის ამ ბოლო დროს უპირატესობას IQ-ს მიანიჭებენ უფრო EQ-ს, რომელიც ემოციურ ასე ვთქვათ კოეფიციენტს. რადგან ამჟამად უფრო აქტუალური თელ სოფლიოში არის EQ-ს კოეფიციენტი, რაც ადამიანის ემოციების შემსწავლას შემფასებლად ითვლება, ხო? დიახ, რა თქმა უნდა, რამდენად კომუნიკაბელურია, რამდენად ინტეგრირებულია სოციუმში და რამდენად შეუძლია ადამიანებთან ურთიერთობა და რამდენად პოზიტიურია მისი ურთიერთობების შედეგები, ხო? აჰა, გასაგებია. პოზიტივის ნაკლებობა იმდენად ძლიერი არის მსოფლიოში, რომ აი ესეთი შეფასება გახდა საჭირო და მე ვფიქრობ, რომ თუ ამ მიმართულებით გაძლიერდება მუშაობა და ადამიანების პოზიტიური განწყობა და მათი ემოციური ინტეგრაცია იქნება უფრო მაღალ დონეზე, ამით მოიგებს როგორც ჯანმრთელი, ისე დაუშვათ ამათოვინ დაავადებით შეპყრობილი ადამიანი და საერთოდ ქვეყანა და მთელი მსოფლიო უფრო უკეთესი იქნება ჩემი აზრით. რა თქმა უნდა, ნებისმიერი საკითხიდან თუ გამოვიტანთ ცოტაოდენ პოზიტიურს მაინც, მე ვფიქრობ, რომ ეს უკვე გამარჯვება იქნება ამა თუ იმ პრობლემაზე. დიახ, კარგით გეთანხმებით აბსოლუტურად და ესე იგი IQ მაინც თქვენ და კარგით ეს არის იყო мотиваცია დაუშვათ დასახელებისა, მაგრამ მაინტერესებს თვითონ კლინიკა რამდენი ხანი არის გაიხსენეთ ქალბატონ მაია? ჩვენ სულ 2 თვეა ძალიან პატარები ვართ და ახალგაზრდები, ეს არის ნორჩები ვართ კი და კლინიკა კი ნორჩია, მაგრამ ჩვენ უკვე საკმაოდ ხანდაზმული ანამნეზი გვაქვს მედიცინაში და იმ მე მინდა შევახსენო ჩვენს რადიო მსმენელებს, რომ პირველად ქალბატონ მაია გადაცემაში 16 წლის წინ იყო ისე რომ ეს კლინიკა ნორჩი ხო და გამოცდილება გაქვთ 16 წლის წინანდელი და მუშაობის სამუშაო სტაჟზე აღარ მაქვს საუბარი. ხო, დიახ, ამდენად ჩვენი პარტნიორი კლინიკები, ვისთანაც ჩვენ თანამშრომლობთ, რომელ ექიმებთანაც ჩვენ თანამშრომლობთ, საკმაოდ ცნობილ ბრენდებად მოიაზრება დღეს თბილისში. რა მიმართულებით ხდება? ეს არის კლინიკა ციტო, ეს არის ჩვენი ყოფილი კლინიკა კარაფსმედლაინისა და ჩვენ მოღვაწეობდით და ეხლა იქ დავტოვეთ ჩვენი მეგობრები და კოლეგები, ვისთანაც დღემდე გვაქვს კავშირი, ეს არის ქირურგიული კლინიკა ლაპარასკოპია ხატიაშვილის ხელმძღვანელობით, ეს არის პლასტიკური ქირურგია კალანტაროვის ხელმძღვანელობით, ეს არის ციტო და მათი ექიმების და რა თქმა უნდა ეს არის უძვირფასესი ლაბორატორია კლინიკა ავერსი, რეპროარტი, რომელთანაც მე ვთანამშრომლობ როგორც კონტრაქტორი, ეს არის ხელოვნური განაყოფიერების ცენტრი, ქართულ-ამერიკული რეპროარტი და მინდა გითხრათ, რომ აი ესეთი თანამშრომლობა ესეთ ექიმებთან გვაძლევს იმის იმედს, რომ მომავალში ჩვენი კლინიკა უზრუნველყოფს იმ პაციენტების მსახურებას, რომელიც ძალიან გვინდა რომ იყოს ესეთი. გამომდინარე იქიდან რომ ვიცნობ თქვენს შესაძლებლობებს, დარწმუნებული ვარ რომ ეს ასე იქნება და რა არის ძირითადი მიმართულებები თქვენი კლინიკისა?
ჩვენ ვართ მულტიპროფილური კლინიკა. ძირითადი აქცენტი მაინც კეთდება მეანობა გინეკოლოგია, რეპროდუქტოლოგიაზე და ოფთალმოლოგიაზე, სადაც არსებობს ის თანამედროვე მეთოდების საშუალებები კვლევის და მკურნალობის, რომელიც დღეს არის ზოგადად საქართველოში პოლიკლინიკური მიმართულებით ხოლმე. დიახ, აი ამ ფარგლებში. ასევე ჩვენ ყავს ცნობილი ექიმები, რომელიც მოღვაწეობენ ნევროლოგიაში, სისხლძარღვთა ქირურგიაში, გემატოლოგიაში და ასე შემდეგ. ანუ ჩვენ გვინდა რომ უზრუნველყოთ პაციენტის ესე ვთქვათ, მრავალპროფილური მომსახურეობა, რომ თვითონ იგრძნოს კომფორტულად თავი ჩვენთან და ასევე ლაბორატორიული კვლევები. მაგრამ ჩვენი საუბრის თემა და თქვენი ძირითადი პროფილიც გახლავთ, რა თქმა უნდა, მეანობა გინეკოლოგია, რეპროდუქტოლოგია და ჩვენი საუბრის ძირითადი თემა და ძალიან საინტერესო თემა ეს გახლავთ შეწყვეტილი ორსულობა, მაგრამ ამოვირჩიეთ თრომბოფილია თუ რატომ ამაზე უკვე რა თქმა უნდა თქვენ უნდა გითხრათ, რატომ თრომბოფილია კაპიტალია? გასაგებად მე არ დავიწყებ ჩამოთვლას იმ მიზეზების, რომელიც შეიძლება იყოს შეწყვეტილი ორსულობის შეწყვეტის. მე მინდა გავჩერდე ძალიან ესეთ მნიშვნელოვან და აქტუალურ თემაზე, როგორც არის ტრომბოფილია და ორსულობა. და უფრო კიდე დავაზუსტო და ეს იქნება მემკვიდრეობითი გემოსტაზის მემკვიდრეობითი დეფექტი, ანუ გენეტიკური მუტაციები, რომელიც ჩვენ ჩავატარეთ ეს კვლევები ლევან სამხარაულის გენეტიკური მუტაციების საუბრობთ, ასეთ ტიპის კვლევები. ჩავატარეთ ლევან სამხარაულის სახელობის ექსპერტიზის ბიუროს გენეტიკურ ლაბორატორიაში, მათი ხელმძღვანელი ნინო ყოჩიაშვილი და ნინო ფირცხალანი, რომელიც ხარში ამოგვიდნენ და ძალიან დიდი წვლილი შეიტანეს ამ კვლევაში, მინდა კიდევ ერთხელ მადლობა მოუხადო მათ და მივიღეთ სრულიად შემაშფოთებელი, ასე ვთქვათ, შედეგი, რომ თურმე აღმოჩნდა ჩვენს პოპულაციაში უпростоრად მოსახლეობაში ვიტყოდ, იმიტომ რომ ამ ჯგუფში, კვლევის ჯგუფში იყვნენ არა მარტო ქართველი, არამედ სხვა ეროვნების ქალბატონები მყავს რა თქმა უნდა მხედველობაში და მივიღეთ საკმაოდ დიდი პროცენტი, არ დავასახელებ რომ არ შევაშინო, ესე იგი მოსახლეობა აი ამ გენეტიკური მუტაციებისა. რამდენი ქალბატონი იყო შესწავლილი ქალბატონმა? დაახლოებით 350-ზე მეტი და დღესაც გრძელდება ეს კვლევა. ჩვენი რეალობისთვის საკმაოდ დიდი ციფრია. დიახ, ჩვენი მოსახლეობისთვის. ეს ქალბატონები იყვნენ ყველა მოსული შეწყვეტილი ორსულობების გამო. რამდენჯერ? 2-დან 6 შეწყვეტილ ორსულობამდე, რომლებიც პრაქტიკულად დიაგნოზის გარეშე იყვნენ დამკურნალები, ბევრ სხვა რომელიც ამ შემთხვევაში იკვლევენ ვირუსების და ასე შემდეგ, რომელიც უშედეგო იყო ეს მკურნალობა და როდესაც ჩვენ გამოვრიცხეთ ყველა ის გინეკოლოგიური მიზეზი, რის გამოც შეიძლებოდა ეს მომხდარიყოს, იყო ანატომიური თავისებურებები, აგებულების და ასე შემდეგ და ვირუსები და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი რამაც შეიძლება ორსულობა შეწყვეტოს. დიახ, მივადექით ესე იგი სომატურ, ანუ არა გინეკოლოგიურ მიზეზებს და რო დავიწყეთ კვლევა, აღმოჩნდა, რომ მიზეზი ზუსტად აქ იყო. ეს რა კრიტერიუმებით ვარჩევდით ჩვენ ამ ქალებს, იმიტომ რომ ეს კვლევა ძვირადღირებულია, გენეტიკური კვლევა, როგორც მოგეხსენებათ, ყველა ძვირადღირებულია, თუმცა საქართველოში ეს არის ძალიან იაფი იმასთან შედარებით, რაც უცხოეთში არის. და ჯერ ესეთი ვთქვათ, მე უკაცრავად გაწყვეტილებ ქალბატონმა, ეს უკვე ძალიან დიდი გამარჯვება, რომ საქართველოში შესაძლებელია გენეტიკური კვლევა. კი, მე აი მივესალმები. კი, ნამდვილად და რაც უფრო გავითარდება ეს ყოველივე და ჩვენ მივესალმებით და ყოველთვის ეცდები რომ გავაშუქო ეს მიმართულებები, იმიტომ რომ ინტერესი მოსახლეობისა არის ძალიან დიდი და არა მხოლოდ ჩვეულებრივი მოსახლეობა, სხვა სპეციალისტებს, სხვა ან დიასახლისების ინტერესი, ან მომავალი დედების ინტერესი, არამედ ექიმების ინტერესიც ძალიან დიდია, იმიტომ რომ შესაძლებლობები გენეტიკური ეს არა მარტო გინეკოლოგიაში ეს პრობლემა, ეს არის კარდიოლოგიაში და ასე შემდეგ. გენეტიკური შესაძლებლობები, გენეტიკური კვლევის და განვითარების არის უზარმაზარი და ის რომ საქართველოში რაღაც მიმართულებები უკვე არსებობს და მაღალ დონეზე არსებობს
მეგობრებს ეს არის ძალიან კი, კარგი. მე თვითონ ვიყავი ამ ლაბორატორიაში და პირდაპირ გაოცებული დავრჩი რა ტექნოლოგიებს ფლობთ თურმე ჩვენი ეს გენეტიკური ლაბორატორია. კი ბატონო. კრიტერიუმები იყო ძირითადად გენეტიკური ანამნეზის შეგროვება. ამ ქალბატონებთან პირველ ან მეორე რიგის ნათესავებში, ეს არის და-ძმა ან მშობლები, ხო? და ბიძაშვილებში აღმოვაჩინეთ, რომ ჰქონდათ ყავდათ ესეთი ნათესავი, ვისაც ჰქონდა ან ინფარქტი, ინსულტი, თრომბოზი, ჰიპერტონიული დაავადება მემოქმედელობაში ახალგაზრდა ასაკი. რა თქმა უნდა, თორე ხა შეიძლება იფიქროს ჩვენ ისეთი დაავადებები ჩამოვხვალეთ, რომელიც ძალიან გავრცელებულია ისე. მაგრამ კონკრეტულად არის ნაკლები ახალგაზრდობაში ახალგაზრდა ასაკი, ეს არის დაახლოებით 50-55 წლის ასაკი. მე შემიძლია მოვიყვანო მაგალითი, როდესაც ძმა ყავდა მაგალითად ინსულტით 35 წლის ასაკში, ან თრომბოზი ჰქონდა 23 წლის ბიჭს, ისიც ბიძაშვილს. აი ესეთი შემთხვევები ჩვენ ძალიან დაწვრილებით გამოვიკვლიეთ და აი ამ კრიტერიუმებით შევაფასეთ ეს ჯგუფი, რომელიც უნდა აი ამ მიმართულებით კვლევა გაგვეკეთებინათ. და მინდა სიამაყით გითხრათ, რომ ის ქალბატონები ყველა ვინც იყო ჩემთან, ყველა მიმშობია რა. ჩვენთან და ეს ჩვენი კლინიკური ჯგუფი ძალიან აქტიურად მონაწილეობდა და გულის ყურით და ასე შემდეგ ასე თქვათ მონიტორინგში ბალექში ყოფდით აი ამ ესეთ ქალბატონებს კი ბუნებრივია გულშემატკივრება ექნებოდა თქვენი მხრიდან ძალიან მაღალი და ერთი რამ მინდა აქვე უბრალოდ გამახსენდა გითხოთ რომ ამ ქალბატონებმა მხოლოდ ერთხელ იმშობი არის თუ დადგინდა დიაგნოზი არის შესაძლებელი რომ რამდენჯერაც სურვილი ექნებათ რომ იმშობიარონ მომავალში პრობლემის გარეშე არის ასე აი ქალბატონ თამრიკო თავარი მედიცინაში მე ესე ვთვლი და ალბათ ესე ითვლება რომ თუ სწორი დიაგნოზი დასმული კურნალობა პრობლემა არ არის. რა თქმა უნდა, კი ბატონო. არა მხოლოდ ამ შემთხვევაში, არა მხოლოდ ამ შემთხვევაში. ჩვენ როდესაც დიაგნოზი ვიცოდით, უკვე ვიცოდით, როგორ ვმართოთ ეს ორსულობა და როგორ რა კორექცია გავაკეთოთ რა ეტაპზე ორსულობის. მოგეხსენებათ, რომ ორსულობა გარკვეულ ეტაპებად გაიყოფა, ხო? ეხლა მე არ დავიწყებ ტერმინოლოგიის მოხმარებას, რომ ეს არ იყოს ხო რაღაც ცოტა გაუგებარი. ყველა ეტაპზე ორსულ ქალბატონს აქვს თავის დიაგნოზი. ამიტომაც არის რომ ორსული ქალი 9 თვის განმავლობაში მიბმულია ამ ექიმთან, რომელსაც პერიოდულად გარკვეულ ეტაპებზე გამოძახება ხდება ამ ქალის და შემოწმება, ხო? შესაბამისად, იმ ყველა ეტაპზე, რომელიც საჭიროებს კორექციას, როდესაც ჩვენ სწორი დიაგნოზი გვაქვს, ჩვენ შეგვიძლია შესაბამისი დახმარება გაუწიოთ და არ ჩამოყალიბდეს იქ ის პრობლემა, რომელიც არის დაკავშირებული ტრომბოფილიებთან. აქვე მინდა განმარტო ტრომბოფილია. ძალიან მარტივად მინდა გითხრათ, რომ ეს არის მიდრეკილება ორგანიზმის იშემიების, ინფარქტების და ინსულტების, თრომბოზების მიმართ, როდესაც არის გარკვეული პათოლოგიური ძვრები ჰემოსტაზის სისტემაში. და ეს ჰემოსტაზის სისტემის პათოლოგიური ძვრები არის ძალიან მრავალფეროვანი და მრავალნაირი, რომელიც ჩვენთან სამწუხაროდ ჯერჯერობით არ ტარდება ამის კვლევა, მაგრამ მე იმედი მაქვს, რომ მომავალში გაშლილი. წირია ყოველ შემთხვევაში მიმართულებები, რომელიც რუტინულად კეთდება, მაგრამ თუ გაიშლებადო, რომ ღრმად ამ მიმართულებით წარიმართება ადამიანის და პაციენტის და ამ შემთხვევაში ორსულის გამოკვლევა ძალიან კარგი იქნება. თქვენ ბრძანეთ, რომ იყო კრიტერიუმები, ერთ კრიტერიუმზე უკვე აღნიშნეთ, რომ ეს არის ახალგაზრდა ასაკში პირველი რიგის ნათესავებისა, ეს არის ბრძანეთ ინსულტი, ინფარქტი და სიძაღლოვანი პათოლოგიები. კიდე სხვა კრიტერიუმი თუ იყო შერჩევის? ეს იყო შეწყვეტილი ორსულობები, როგორც ბრძანეთ თქვენ 2-დან 6-მდე. 2-დან 6-მდე ჩვენ ყავდა ესეთი ორსულები. ასევე გორმონალური პრეპარატების ძირითადად ჩვენთან ხდებოდნენ გორმონალური კონტრაცეპტივის მიღების აუტანლობა, ანუ ვერ იტანდნენ, იმიტომ რომ მოგეხსენებათ ეს პრეპარატები ყველა მოქმედებს რეოლოგიურ თვისებებზე სისხლის და იწვევს შედედების მატებას, ხო? და აქედან გამომდინარე ეს ქალბატონები ვერ იტანდნენ ამ პრეპარატებს, როგორც აღმოჩნდა მე გამოკითხვისას, ხო? და საინტერესო ის არის, რომ ეს პათოლოგია არანაირ სიმპტომატიკას არ იწვევს არაორსულ მდგომარეობაში. ანუ ადამიანი
აბსოლუტურად ვერ გზნობს და ჯანმრთელია და მართლაც ჯანმრთელია. რომც ჩაიტაროს კვლევები დაუშვათ, როგორც ხდება ხოლმე სიხლის საერთო შარდის საერთო და ანუ ულტრასონოგრაფიული ჩვენ ყავდა ესეთი პაციენტები, რომელსაც ჰქონდათ აბსოლუტურად ნორმალური კოაგულოგრამა. ანუ შედედების პრობლემა სისხლის კოაგულაციაში ორსულობის დროსაც. არ ჰქონდათ, მაგრამ რადგანაც ჩვენ ვიცოდით, რომ აქ იყო მუტაცია და მინდა აქვე ვთქვა, ესე იგი არსებობს გეტეროზიგოტული და ჰომოზიგოტური მუტაცია. ესე იგი გეტეროზიგოტი ერთი მშობლისგან აქვს აღებული ეს მემკვიდრეობითი მუტანტური გენი და არის, როდესაც ორივე მშობლი ეს უფრო იშვიათად ხდება. და ალბათ უფრო წარმოიდგინეთ, ორი ადამიანი შეხვდნენ ორივე ერთი და იგივე იშვიათად ხდება, თუმცა არიან ესეთი შემთხვევები არის იშვიათად. ეს სამი მუტაცია, რომელიც კეთდება ჩვენთან ამ გენეტიკურ ლაბორატორიაში, ეს არის პროთრომბინის გენის მუტაცია, ლეიდენის ფაქტორის, ანუ მეხუთე ფაქტორის, სისხლის მეხუთე ფაქტორის მუტაცია და ყველაზე ხშირი, რომელიც აღმოჩნდა ამ კვლევაში, ეს იყო მეთილენ ტეტრაჰიდროფოლატ რედუქტაზის გენის მუტაცია. ეს იგი ხანდახან მე თვითონაც მიჭირს ამის აბრევიატურის გამოთქვა. და მინდა გითხრათ, რომ ეს იყო ყველაზე ხშირი. ესე იგი, ფოლატი ალბათ გაიგონეთ, რომ რას ნიშნავს? ეს იგი ფოლიუმის მჟავის, რომელიც აუცილებელია ნერვული ღერძის ჩამოყალიბების ემბრიონისა, ფოლიუმის მჟავას ეს მოგეხსენებათ, ეს ძალიან ცნობილი ფაქტია. ყველა არაექიმა და ექიმა ყველა მიცით, რომ ორსულმა უნდა მიიღოს ფოლიუმის მჟავა. და ხელს უწყობს ნერვული ღერძის ჩამოყალიბებას, სწორად ჩამოყალიბებას, ზუსტად აი ამ ფოლიუმის მჟავის შეწოვა და მოხმარება ორგანიზმით არ ხდება, როდესაც არის ამ მეთილენ ტეტრაჰიდროფოლატ რედუქტაზას გენის მუტაცია. იღებს ფოლიუმის მჟავას, მაგრამ იცით რა არის, შეიძლება ნაწილობრივ, მაგრამ სრულფასოვნად მოხმარება ამ ფოლიუმის მჟავას არ ხდება. ასეთ შემთხვევებში, როდესაც ჩვენ ვიცით, რომ ეს პათოლოგია, ჩვენ ვაძლევთ უკვე გამზადებულ მეთილფოლატს. არის ვიტამინები ორსულებისთვის, რომლებიც შეიცავენ აი ამ ვიტამინებს. საქართველოში ეს არ იყიდება, მაგრამ ჩვენი ორსულები ღებულობდნენ ამას, იწერდნენ, ჩამოქონდათ და ასე შემდეგ. კი ბატონო, ახლა სანამ ამ ვიტამინებზე გადავალთ, ეს ძალიან საინტერესო თემა. თვითონ ეს კლინიკური კვლევის ჩატარება თუ რამე სირთულესთან არის დაკავშირებული, თუ როგორ ხდება? ეს არის ვენური სისხლის გამოკვლევა 2 მილილიტრი ჭირდება ამის კვლევას, მეტი არაფერი სირთულე არ წარმოადგენს, არა. ძალიან კარგი. ეხლა რაც შეეხება ვიტამინოთერაპიას, ამის ირგვლივ ძალიან ბევრი კამათი იყო, არის და ალბათ იქნება მომავალში, მიიღოს თუ არა მთელი ორსულობის პერიოდში ორსულმა ვიტამინები. სპეციალური, რომელიც ორსულთათვის არის განკუთვნილი. დიახ. ეს ჯერ არ ლაპარაკობ დაუშვათ რაიმე მუტაციაზე, ამ მიმართულებით თუ ვილაპარაკეთ, რა თქმა უნდა მიიღოს აუცილებლად. მაგრამ თქვენი რეკომენდაციით, რაც თქვენ მიგაჩნიათ აუცილებლად, ხო, აი ესეთი. იცით რა არის, ეს როგორც აღმოჩნდა მე ლიტერატურაში ხდება, რომ ეს აი ამ გენის მუტაცია ასევე იწვევს გარკვეულ დეპრესიულ მდგომარეობებს და მოგეხსენებათ, რომ ორსულობის შემდეგ, მშობიარობის შემდეგ ხშირად არის ლაქტაციის პერიოდში, ანუ მელუგინე ქალს აქვს დეპრესიები. არიან გაღიზიანებულები. სხვათა შორის დამეთანხმებით თქვენ უკეთესად იცით გალოდომია თვითონ ორსულობის დროსაც კი. კი, რა თქმა უნდა, არიან ტირალები ხდებიან, წვით ყველაფერი ის თვითონაც კი, იცით ძალიან კრიტიკულად უდგებიან საკუთარ თავს, მეუბნები რომ ესეთი არ ვიყავი, ახლა გავხდი. აი ამ ვიტამინების მიღება ხელს უწყობს აი ამ პრობლემის მოგვარებას. ასევე მინდა გითხრათ. ეხლა რაც შეეხება ვიტამინებს საერთოდ. ეს ზოგადად დაუშვათ ჯანმრთელ ორსულებზე, რომელსაც პათოლოგია არ აქვს. მე ვთვლი, რომ ხარისხიანი ვიტამინების კომპლექსი, რომელიც მოწოდებულია ორსულობის პერიოდში მიღება, უნდა მიიღოს რაღაც გარკვეული, შეიძლება მთელი ცხრათვე მიიღოს, შეიძლება გარკვეული ეტაპები. იმაზეც არის დამოკიდებული თუ საცხოვრობთ რა საკვებს ღებულობთ, რამდენად ღებულობთ იმ საკვებს, რომელიც შეიცავს აი ამ ვიტამინებს.
დიახ. როდესაც არის ერთი კითხვა მაქვს ასეთი. როდესაც არის ესეთი მუტაცია დაუშვათ და ნუ არ იცის ჯერ როსულმა საიდან დაიცოდეს, სანამ არ ჩაიტარებს გენეტიკურ კვლევას. ორსულობის შეწყვეტა ამ მუტაციის დროს რომელ პერიოდში ხდება? თუ არის რამეა ესეთი განსაკუთრებული ნიშნები? საინტერესო კითხვა აქ თამარ, იმიტომ რომ როგორც წესი ეს ორსულობის შეწყვეტა ხდება ორსულის შეუმჩნევლად. ეს მიდის მორიგ ულტრაბგერით კვლევაზე და აღმოჩნდება გონია რომ ჩვეულებრივად მიდის ყველაფერი და აღმოჩნდება რომ ორსულობა შეწყვეტა, ნაყოფი აღარ ვითარდება და ეს არის ძალიან დიდი ტრაგედია, მინდა გითხრათ, არც არის გასაკვირი, ხო? ეს განსხვავდება იმ აბორტისგან, რომელიც ხდება სისხლის დენით, იწყება და ქალბატონი გამოაძევებს ცოცხალ ნაყოფს. აი ეს როგორც წესი არ არის ხოლმე დაკავშირებული ამ მუტაციებთან, ეს უფრო ჰორმონალურ პრობლემებს უკავშირდება. მაგრამ გენეტიკური მუტაციებით თრომბოფილიის გამოწვეული შეწყვეტილი ორსულობები შეიძლება მოხდეს ნებისმიერ ვადაზე ორსულობის, როგორც წესი ეს ხდება პატარა ვადაზე, რატომ? იმიტომ რომ ძირითადად რა ხდება ახლა იქ? ძირითადად ითრომბება პლაცენტა და პლაცენტა ამ პერიოდში და მთლიანად ორსულობის დროს არის წარმოდგენილი ძალიან წვრილი და ფაქიზი ვენების და არტერიებით, რომელიცაც პატარა თრომბოზიც იწევს იქ მიკროცირკულაციის დარღვევას და ის უბანი, ასე ვთქვათ, აი მარტივად რო გითხრათ, გამოეთიშება, აღარ მონაწილეობს ნაყოფის განვითარების ფიზიოლოგიური პროცესიდან გამოეთიშება და ნაყოფი აღარ ვითარდება, ამას ვერ გრძნობს ორსული, მიდის და შემთხვევით აღმოაჩენს რომ ეს აი წარმოიდგინეთ რომ ეს იმდენად შეუმჩნეველია რომ შეიძლება ნებისმიერ ვადაზე ეს მოხდეს. ამიტომ წინასწარ მე ვთქვი რომ არსებობს რაღაც გარკვეული ეტაპები, როდესაც ორსული ქალი უნდა იყოს გამოკვლეული. ამიტომ არაფრით არ შეიძლება ფიზიოლოგიურ შემთხვევაში შევახსენოთ ეს ეტაპები, ქალბატონ მაია. შეიძლება ალბათ იციან, მაგრამ მაინც თქვათ თუ ვინმე მარიცის. პირველ რიგში, როდესაც ქალი შეამჩნევს რომ ის ორსულად არის, უნდა მივიდეს ექიმთან და დაადასტუროს რომ ეს ორსულობა არის ღრუში. დიახ. პირველ რიგში. თუ ეს ღრუშია და ვითარდება ნორმალურად, უკვე 12 კვირაზე, ეს არის 3 თვის ვადა, ხდება გარკვეული კვლევების ჩატარება, ჯგუფი რეზუსი და ასე შემდეგ და შემდეგი თუ ყველაფერი კარგად არის, არანაირი ჩარევა ვიტამინების მეტი, ისიც ხანდახან ისიც შეიძლება არ დაჭირდეს. შემდეგი კვლევა არის 22 კვირაზე. შემდეგ არის 30-32 კვირაზე, 36-37 კვირაზე ეს უკვე ასე ვთქვათ, ჩვენ გადავცემთ ხელიდან ხელში მეანს, რომელიც დაასრულებს ამ თელითროების შრომას წარმატებით და დიდი ჩვენ ყველანაირად ვცდილობთ რომ არ შევქმნათ მეანებს, ისედაც მძიმეა მეანების პროფესია და ყველანაირად ვცდილობთ რომ არ შევქმნათ პრობლემა მშობიარობის პერიოდში. ძვირფას რადიო მსმენელებო, მე შეგახსენეთ რომ თქვენ უსმენთ საზოგადოებრივი რადიო 1 ტალღაზე FM 102.4 240-91-92. ჩვენი საუბრის თემა გახლავთ შეწყვეტილი ორსულობა, კერძოდ თრომბოფილია, როგორც მიზეზი შეწყვეტილი ორსულობისა. საინტერესოა იმდენად, რომ ამის გამოკვლევა დადგენა ხდება მხოლოდ გენეტიკური კვლევით, ესეთი კვლევები საქართველოში ადრე არ ტარდებოდა, ახლა კი ტარდება. დიაგნოზი თუ დაისვა, უკვე მართვა შეიძლება ორსულობისა, მიყვანა ბოლომდე, მე წარმატებით დაგვირგვინება ამის ყველაფრისა და იმ დიდი ბედნიერების განცდა, რასაც მრავალი შეწყვეტილი ორსულობის მერე უკვე დედობა ჰქვია, ხო მართალია, ჩვენ როგორც ვთქვით, 2-დან 6 შეწყვეტილ ორსულობამდე აი ესე ხდებოდა ხოლმე და ასეთი ადამიანები გამოიკვლიეთ და აღმოჩნდა რომ ყველას ჰქონდა თრომბოფილია. და კიდევ ერთი მსმენელი ყოფილა ქალბატონო მაია, მოდი მოусმინოთ მსმენელს და მერე გავაგრძელოთ საუბარი. დიახ, გისმენთ. გამარჯობა ქალბატონო. მოგესალმებით, რაიონიდან გირეკავთ ჩვენ და დიდი მადლობა. გაგვაინტერესებს ეს. ეხლა თქვენ ყავს მეანგელეკოლოგი მან, მაგრამ ჩვენ სხვა თემაზე გვინდა თუ აქვს რამე ინფორმაცია. აბავძანეთ რა გნებავთ, რა გაინტერესებთ? მოხუცი ყავს, დედა უბრალოდ ჩემი 85 წლისაა და აქვს ისეთივე სიმპტომები, როგორიც ჰქონდა კლიმაქსური პერიოდის. გასაგები. დიახ.
და შეიძლება რა. რა სიმპტომები არის მაინც გითხარით როგორი? როგორი და აიწყება ცხელება, წყალფროთი, ფეხებიდან მოდის მთელ ორგანიზმში. ეწვის მე ხანდახან სიება აქვს და უკანკალებს მე სხეული. და ტკივილი, გაუსაძვლისი ტკივილი, არანაირი გამოყუჩებელი არ უყუჩებს. ტკივილი რისი? სად ტკივილი სად? ეწვის თითქოს ტკივა, თითქოს კიდურებზე ამბობთ, ფეხებზე ამბობთ, ფეხების ტკივა? მთელი ტანი კიდურები. რამდენი წლის არ გენაცვალეთ? 85 წლის. იცით რა, ამ ასაკში აი ესეთი რაღაც გარკვეული რეკომენდაციების მიცემა, ესე დისტანციურად ძალიან რთულია, იმიტომ რომ აქ სისხლძარღვოვანი სისტემაც, ნებისმიერი სხვა სისტემა არის უკვე ასე ვთქვათ მოდუნებული, დაზიანებული და ნებისმიერი ჩარევა შეიძლება გაუარესოს მდგომარეობა. ახლა ის რაც ეხება ალებს, ასე ვთქვათ, რასაც თქვენ ყვებით, ხო? შეიძლება თორე ეს იყოს ალებიო, კითხვა ასეთი იყო მის. ძნელი სათქმელია, თუმცა შეიძლება. არიან ქალბატონები, რომელიც მთელი ცხოვრება აქვთ ალები. დიახ, ბატონო. აი კიდე გეუბნები დისტანციაზე ესეთი ჩარევა არ იქნება სწორი. ეს ჩვენი მხრიდან ძალიან დიდი შეცდომა იქნება, რომ მაია უბრალოდ მე ვეტყვი ჩვენს მსმენელს, რომ კაპიტან მაიამ თქვა, რომ შესაძლებელია 85 წლის ასაკში კონდეს აი ზუსტად ასე თქვა. როგორც ქონდა აი კლიმაქსი. კი, ეს თქვენ ფიქრობთ, რომ ზუსტად იგივეა, მაგრამ შეიძლება ექიმა სულ სხვა მიმართულებიც წაიყვანოს, როცა ნახავს ამონტყობს და მის ვინმეს არავის ნევროლოგთან, მაგრამ ნევროპათოლოგთან არ მიგიყვანიათ? აი, ვასმებთ თქვით, ყველამ გითხარ, რომ დამამშვიდებლები არა და ყავდა წინათ ზამთრის პერიოდში უფრო ემართება ეს. ზამთარში უფრო მეტად, დიახ. იცით რა არის? სპაზმი ხდება ალბათ უფრო. კარგია, ორგანიზმში ყველანაირი ყველაფერი არის, აი მაგ პერიოდში. რამდენად ხშირად ემართება? დიახ. უთხრეს რომ თქვენარი ჯამრთელი და თქვენარი ავადმყოფი არ გვინახავს. ძალიან კარგია და რამდენად ხშირად აწუხებს ესეთი მოვლენები, ესეც გითხარით? ნუ აი რო დაიწყება თითქმის თვედ გრძელდება ესეთი მოვლენები, მერე ცოტა დაწყნარდება, მერე წაიწება. არა, იცით რა, ნაკლებად სავარაუდოა რომ ეს იყოს ჰორმონალურ ფონზე, ნაკლებად სავარაუდოა. მე ვფიქრობ რომ მაინც ნევროლოგიური მომენტი ჯობია რომ კონსულტაცია ჩაუტაროთ და პაციენტი ნახოს ექიმმა. კი, ანალიზები ჩატარდეს, ფართო კვლევის ანალიზები და მერე სპეციალისტმა. გაინტერესებს დაზღვევა თუ მოქმედებს მაგათ კლინიკაში ახლა. არა, კაბუტომაისთან, ჩვენთან დაზღვევა მოქმედებს კი ბატონო, საყოველთაო გაქვთ ხედულობაში? ალბათ. არა, საყოველთაო ჩვენთან არ მოქმედებს, ისე დაზღვევა მოქმედებს, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია ესეთ ხანდაზმულ პაციენტს გაუწიოთ უფასო მომსახურება. ძალიან დიდი მადლობა. კაბუტომაია, მაშინ თუ გადაწყვეტენ ჩვენი მისამართი ვთქვათ, საწმენდება. ეს არის ვაჟებშაველას მე-6 კვარტალი, მე-5 A კორპუსი. აჰა, ვაჟებშაველას. დიახ, მე-5 A კორპუსი. ეს არის ვაჟებშაველას ბოლოში. მე ვცხოვრობდი დაახლოებით იმ მიმადობებში და ვიცნა. ამას თქვენ დიდი მადლობელობა ყოველთვის უსმენთ თქვენ გადაცემას. მადლობა თქვენ რომ გვისმენთ. კარგად იყავით გენაცვალე და მოდით დაუბრუნდეთ ისევ ჩვენს ფეხბურთის საფუძველზე თემას ხო. და ასე ვთქვათ, მე ძალიან მაინტერესებს მემკვიდრეობის გავლენა. თქვენ მაინც ბრძანეთ რომ მემკვიდრეობაში აღმოჩენილი და უშუალოდ პირველი თაობის ნათესავების აი ხაზში, პირველი თაობის ხაზში ინსულტები, ინფარქტები, ნაადრევი ხო, ახალგაზრდა კიდევ ხომ არ არის რამე მემკვიდრეობით ფაქტორებში, რომელსაც აქცევთ თქვენ ყურადღებას? მემკვიდრეობით ფაქტორები მეტი არა. მე მინდოდა აქ დამემატებინა ის, რომ კურნალობა, რომელიც ტარდება, ხმი არ დაწვრილებით არ მოყვები ამას ერთადერთი იმას ვიტყვი, რომ ხანდახან მთელი ორსულობის განმავლობაში გჭირდება სისხლის რეოლოგიის კორექცია და მოწოდებული ამ შემთხვევაში დაბალ მოლეკულარული გეპარინები, ეს არის კლექსანი, ფრაქსიპარინი, ფრაგმინი და ასე შემდეგ, რომელსაც ჩვენ ხმარობთ. და მინდა თქვა, რომ ბევრს ეშინია რომ სისხლი ხუმრად გაათხელდება. მე როგორ მოხდება უკვე მშობიარობა როგორ ხوار იქნება სისხლდენა, ან საკეისროს დროს ხوار იქნება სისხლდენა და ხوار იქნება რამე ის პრობლემა, რომელიც არის დაკავშირებული სისხლდენთან. მე მინდა გითხრათ, რომ მსოფლიო რეკომენდაციებით მოწოდებულია ამ პრეპარატების გაკეთება, მიღება და მოხსნა 24 საათით ადრე ამ მშობიარობამდე, ან საკეისრო კვეთამდე. ამიტომ ამის ნუ შეგეშინდებათ, ნუ რავი ნუ შეგაშინებთ, რომ ამ პრეპარატების მიღებამ შეიძლება სისხლდენა გამოიწვიოს.
გასაგებია, ყოველ შემთხვევაში ეს ყველაფერი ხდება სპეციალისტის მეთვალყურეობის ქვეშ თვითონ ამ ტიპის პრეპარატების და მკურნალობის ჩატარება ეს არ არის თვითნებური და ვინ იკეთებს საერთოდ ამას თვითნებურად არც არავინ, არც სხვა პათოლოგიების დროს ამას ნიშნავს სპეციალისტი, ამას აკონტროლებს სპეციალისტი და მიიღავს ჩვეულებრივი სპეციალისტი და იცის, როდის უნდა შეწყვიტოს, რა დონეზე შეწყვიტოს, რომ ყველაფერმა ჩაიაროს ნორმალურად, როგორც ჩვენ წეღანაც თქვით და დაგვირგვინდეს ძალიან დიდი სიხარული და ჩვენ საუბრობდით ძალიან საინტერესო თემაზე, ქაბატონ მაია, მინერალური წყალი და ორსულობა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ორსული ხშირად მოიხმარს სხვადასხვა მიზეზების გამო, ვთქვათ, მიზეზებით და მე გადავიდეთ აი ამ თემაზე. დაგეთანხმებით. მოგიხსენებათ, რომ ორსულობაში ხშირია, ასე ვთქვათ, რეფლუქს ეზოფაგიტი, ეს არის ხალხში ცნობილი გულძმარვა და ორსულები ხშირად მოიხმარენ მინერალურ წყალს თან იმა თუ ამ რაოდენობით. მინდა გითხრათ, რომ ეს ყოველად დაუშვებელია, იმიტომ რომ არსებობს სპეციალური კვების რეჟიმი, სპეციალური ცხოვრების წესი, რომელიც უნდა დაიცვან ამ ქალბატონებმა. არსებობს სპეციალური საკვებ დანამატები და ასე ვთქვათ პრეპარატები, რომელიც შეუმსუბუქებს ამ პრობლემას. ოღონდ არა ბორჯომი, რადგანაც ეს იწვევს დროებით შვებას და მე ორმაგად, ასე ვთქვათ, გვაძლევს იგივე პრობლემას, ოღონდ უკვე ორმაგად გაძლიერებულს, მაგრამ ეს კიდე იმდენი პრობლემას არ გვიქმნის, რასაც გვიქმნის ის ნატრიუმის შემცველობა, რომელსაც შეიცავს მინერალური წყალი. ეს არის ფაქტურად მარილიანი წყალი. ხანდახან ქალბატონს ვეუბნებით, რომ მარილიანი საკვები შეზღუდეთ, მარილიანი არ ჭამოთ და ასე შემდეგ და გეუბნება, რომ არ ვჭამა, მაგრამ სამაგიეროდ სვავს ბორჯომს ლიტრობით დღეში. აქ არის რაოდენობა, აქ არის საუბარი და აქცენტი ზუსტად დიდი რაოდენობით მოხმარებაზე. და მე მინდა გითხრათ, რომ აი ამ პრობლემების გემოსტაში ცვლილებების დროს მარილიანი საკვების მიღება არის ყოვლად დაუშვებელი. ყოველ შემთხვევაში, ვისაც უყვარს ძალიან და ვერ ჭამს საჭმელს ამის გარეშე, უნდა მაქსიმალურად შეზღუდოს რამდენადაც შეუძლია, რადგანაც ეს იწვევს შეშუპებას და წარმოიდგინეთ, ახლა ეს მარტო შეშუპება, ეს ხო ნატრიუმი, ანუ შეიკავებს წყალს და კანქვეშ გადის ის სითხე, რომელიც თქვენ და არა დიურეზით გამოიყოფა, ხო? ანუ ეს შეშუპებას იწვევს და წარმოიდგინეთ, რამდენად ძნელია სისხლძარღვებისთვის, ისედაც ბლანტი სისხლი და ახლა გაჭედილი სისხლძარღვი, როდესაც არის შეშუპებულ ქსოვილებში, რა თქმა უნდა, იმის ცირკულაცია უფრო რთულია, ვიდრე კი ბატონო და ძალიან ბევრ პრობლემასთან არის დაკავშირებული, არა მხოლოდ ორსულებში, როდესაც ჭარბ-რაოდენობასთან გვაქვს საქმე. მინერალური წყლის მიღების ამ ჩვენ გავაგრძელოთ ეს საუბარი ამ საკითხზე, ოღონდ ჯერ მსმენელს დავუგდოთ ყური. გისმენთ? ალო? გისმენთ ქალბატონო? გამარჯობა ხალხო, მივესალმები თქვენს უმალ. გისმენთ? დიახ, გამარჯობა. ეს შეკითხვა გვაქვს. დიახ. მეზობლებიც არიან. კი ბატონო. რა იწევს საშოდან მძაფრ არასასიამოვნო სულს, მაშინ როდესაც დღეში დილას საღამოს და შუა დღეზე ხდება საარეცხი საპნით დაბანვა და თბილი წყლით ჩაბანვა და იყო მცდელობა ერთი კოვზი სოდა და ერთი კოვზი მარილი თბილ წყალში გახსნილი თან გამორეცხებისა, ხო? მაგრამ შედეგი არ იყო. კი ბატონო. რა ასაკის არის ქალბატონი? რა ასაკის წანდებით ქალბატონი? ეს თქვენზე ლაპარაკობთ? ვინც არ უნდა იყოს ასაკი პიროვნებისა, ვის? 18 წლამდე. ქალბატონო, საქმე იმაშია, რომ სარეცხის საპნით, ესე იგი, ჰიგიენის ჩატარება, ეს არის უკვე მოძველებული მეთოდი, რადგანაც ადრე ესე იყო. ამიტომ პირიქით ეს კატეგორიულად არ შეიძლება. ეს არის არსებობს უამრავი ინტიმური გელი, რომელიც არ შეიცავს საპონს, ასე ვთქვათ, ანუ pH, ანუ არის ნეიტრალური და არ ხდება აი ზედაპირული დამცველი ფენის მოცილებას. ხო, წარმოგიდგენთ, ეს არ იქნება ლორწოვანზე თუ კანზე, არა აქვს მნიშვნელობა. ეს ბიოაქტიური ნივთიერებები, რომელიც საპონს ვეძახით, ხო, იმის გამოყენება როგორც პატარა ასაკში, ასევე ხანდაზმულ ასაკში კატეგორიულად არ შეიძლება. უნდა იყოს ჰიგიენა ჩატარებული ნეიტრალური
ინტიმური გელის ეს ნეიტრალური დასაბანი საშუალებებით და გამორეცხები და ასე შემდეგ არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება. რატომ? იმიტომ რომ იქ არსებობს ფლორა, რომელიც ასაკში უკვე ფაქტიურად დაზიანებულია და ეს ფლორის დაზიანება იწვევს იმ ოპორტუნისტული ფლორის წამოსვლას, რომელიც ნორმაში უნდა იყოს. ეს არის ოკო, მობილინკუსი, ლეპტოტრიქსი და ასე შემდეგ და სხვადასხვა ბაქტერიები, რომელიც ნორმაში უნდა იყოს. აი იმ ბაქტერიების ზრდა იწვევს გადაფარავს იმ ფიზიოლოგიურ ფლორას და იწვევს ასე ვთქვათ იმ პათოლოგიას, რომელიც არ არის სქესობრივი გზით გადამდები პათოლოგია, არამედ თვითონ საშოს ფლორის პრობლემაა ამ შემთხვევაში. და ალბათ დიახ, გისმენთ და უნდა ვიყიდო, რა ქვია იმ თქვენ აფთიაქში შეგიძლიათ იკითხოთ ინტიმური გელი, რომელიც არ ინტიმური გელი. ესენი არის ლაქტაციდი, არის ამის რეკლამები არის სულ ტელევიზიით, ლაქტაციდი, საუგელა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ან თუ ეს ვერ იშოვეთ და ვერ ნახეთ, ჩვეულებრივ ბავშვის, ჩვილი ბავშვის დასაბანი დუშგელი მაგალითად. კი ბატონო, შესაძლებელია როგორც ალტერნატივა. კი ბატონო, უფრო მარტივი საშონელიც იქნება და ალბათ ფასით შესაბამისად უფრო მარტივი, უფრო იაფია. ბავშვის დასაბანი დუშგელი, ეს დაიმახსოვრეთ, მე მგონი არ არის რთული ამის დამახსოვრება და გამოიყენეთ ჰიგიენისთვის აი ესე. და უნდა მიმართოთ ექიმს, რა თქმა უნდა. თუ ძალიან შემაწუხებელია, იმიტომ რომ თქვენ ფლორა ბძანეთ, გაბატონო და ზეპირად იმ ფლოროს რა მდგომარეობაშია, ვერავინ ვერ განსაზღვრავს. რა თქმა უნდა, ეს უნდა მოხდეს ანალიზის ჩატარება და გამოკვლევა რა შეიძლება უფრო სხვა რამეც იყოს პრობლემა. ეს შემიძლია გითხრათ მხოლოდ აი ეს რადიოს საშუალებით. გისმენთ. გამარჯობა ბატონო. ჩემი შეკითხვა ეხება ორსულობას, არა, უბრალოდ არა ორსულობის შეწყვეტას, ისეთ მაგრამ ადრე შეკითხვა. თქვათ, 5 ბავშვის გაშენის შემდეგ, რომელსაც ძალიან კარგად ჩაერა, რამდენი ხანი არის საჭირო შესვენება, მე ხონა დაისვენოს. თქვენ გაინტერესებთ რომ მე-6 ბავშვის გაჩენამდე, ხო? რამდენი უნდა იყოს? თქვათ, იქ ორგანიზმა აღიდგინოს. რამდენი წლის არის ქალბატონი? 28 წლის, ну ეს ახალგაზრდა ასაკია. იცით რა არის, ეს არის დამოკიდებული თვითონ ინდივიდზე, ქალბატონზე, რამდენად მისთვის ბოლო ორსულობა იყო მძიმე, ლაქტაცია რამდენი ხანი გააგრძელდა, რა მდგომარეობაშია ეხლა საშვილოსნო, საკეისრო ხო არ გაკეთდა? არა, ყველა თავისი. მე მაინც ვიტყოდი რომ 1-2 წელი მაინც უნდა დაისვენოს 5 მშობიარობის მერე. მით უმეტეს რომ ასაკი აძლევს ამის საშუალებას. კი ბატონო. კარგი, 2 წელი. თუმცა როგორც ბძანა ჩვენმა მსმენელმა ყველაფერმა ნორმალურად ჩაიარა და თუ შემთხვევით მოხდა, ახლა იმიტომ რომ 2 წელი არ არის გასული. ძალების აღდგენას არა მარტო ფიზიკური ძალების, არამედ იმ საშვილოსნოს და აი ამ აპარატის აღდგენას ხო აღდგენას მაინც ჯობია დრო ჭირდება და უნდა იყოს ლაქტაცია დასრულებული, უნდა იყოს ყველა ის პარამეტრი სისხლის მაჩვენებლების ნორმაში, რომ დავგეგმოთ შემდეგი ორსულობა. და გისურვებთ წარმატებებს. კარგია რომ ასე აქტიურად სურს მეუშვილი და ჩვენ უსურვებთ ყველგან წარმატებას, რა თქმა უნდა, ამ მიმართულებით ცოტა ხან შეიცვიდოთ, მიხედოთ 5 ბავშვს და დააყენონ ფეხზე და მე დაგეგმონ შემდეგი შვილები. კი ბატონო, და თქვენ ძალიან ახსენეთ, ეხან სანამ შევაფასებთ კიდევ ერთხელ დღევანდელ გადაცემას ყველაზე აქტუალურ მომენტებს წამოვწევთ, თქვენ კვება ახსენეთ და მე მინდა რომ უბრალოდ კიდევ ერთხელ კვებაზე ვისაუბროთ ფიზიოლოგიური ორსულობის დროსაც, როგორ გამოიყურება, როგორია კვება ორსულის. მოგეხსენებათ რომ ორსულობის დროს კარდიალური ნაწილი, ანუ განმარტავ, ეს არის კუჭის ადგილი, საიდანაც კუჭი გადადის საყლაპავში, ხო? იმ გორმონალური ცვლილებების და ძვრების გამო, რომელიც ხდება ორსულობის პერიოდში, ეს კარდიალური ნაწილი არის ოდნავ გახსნილი. ანუ კუჭში არის მჟავე გარემო, საყლაპავში არის ტუტე. როდესაც ზუსტად ეს არის რეფლუქსეზოფაგიტა, აი გულდმა, როდესაც ეს მჟავე გარემო გადადის, გადაიტყორცნება კუჭიდან ზემოთ საყლაპავში და ხდება ლორწოვანის ესე იგი საყლაპავის ლორწოვანის გაღიზიანება, დამწრობა ფაქტიურად და ეს არის ძალიან მტკივნეული და არასასიამოვნო მდგომარეობა. ამდენად
რადგანაც ეს ხდება, უნდა ორსულმა ქალმა გარკვეული დაბალანსირებული კვების რეჟიმი უნდა შეიმუშაოს მისთვის თვითონ. ეხლა მე რჩევას მისცემდი ესეთ საკვები უნდა იყოს ამ შემთხვევაში მარტივად დამზადებული და არა ის ჩაკუჭკუჭებული, რომელიც ქართულ სამზარეულოს ახასიათებს ეს. არ უნდა იყოს არა მრავალკომპონენტიანი ამას გულისხმობ. აი მაგალითად ისე როგორც ჩვენ ადრე სანატორიუმებში გვაჭვევდნენ მოხარშული ხორცი გარნირით, ალბათ ჩემი პაციენტები თუ მისმენენ რაღაც ენიშნებათ ალბათ ხო იგივეს ვეუბნები მოხარშული ქათამი გარნირით მოხარშული თევზი გარნირით ანუ ეს არ უნდა იყოს მრავალფეროვანი საჭმელი ერთად არეული ეს უნდა იყოს ტოლმა კატლეტი სოუსი მოშუშული ხახვი მოშუშული ტომატით და პამიდურით და ასე შემდეგ რომელიც საკმაოდ ძიმე არა მარტო ორსულისთვის არამედ არაორსული ადამიანებისთვის იმიტომ რომ ყველა ამ კომპონენტს უნდა ცალკე მონელების რაღაცა გარკვეული მიმართულებები და ზრდული ორსული ადამიანისთვის არა მარტო ეხლა თუ გავითვალისწინებთ რომ ზარდის საშვილოსნო გარკვეულ დეფორმაციას იწვევს კუჭისა და კუჭის ლორწოვანი თვითონ გაღიზიანებულია პლუს ეს კარდიალური ნაწილის ღიაობა ეს ყველაფერი იწვევს იმ პრობლემებს რომელიც ემართებათ ხოლმე ქალბატონებს ბოლო უმეტესად ბოლო დღეებში ხო და რომელიც დაკავშირებულია მე ამ გულძმარვასთან, ანუ რეფლუქსთან, როგორც ვთქვით, ხათაშორის წინა გადაცემა მქონდა რეფლუქსზე ზუსტად. ვილაპარაკეთ ახლა. იცით, საქართველოში ბოლოს აი ბოლო დროს წამოვიდა ძალიან წინ იმდენად წყლულოვანი დაავადებები არა, რამდენადაც აი ეს რეფლუქსი და დიაფრაგმალური გრიჟები, ხო? რას მივაწეროთ ეს არ ვიცი, თუმცა ეს სოციალური კი ბატონო, დამახასიათებელია ჩვენი ქვეყნისთვის აი ესე და ამიტომაც კონკრეტული გადაცემა იყო და ახლა რაღაც ხშირად ვახსენეთ რეფლუქსი და იმიტომაც გავიხსენე წინა გადაცემა. საკმაოდ ბევრი ვისაუბრებთ ამ თემაზე და ეს განსაკუთრებით წავით აქვთ ხოლმე როგორც თქვენ მზანეთ ორსულობის მეორე ნახევარში და ამიტომ კვებას ამ შემთხვევაში აქვს პრინციპული მნიშვნელობა. ესე იგი ძირითადად უნდა იყოს რამ არა ბევრი კომპონენტი ვისაგან შემდგარი საკვები არ ვეთ 1-2 კი მარტივად დამზადებული აი ხილის ვარიანტში დავუშვათ რომელი არის სასურველი თუ არა აქვს ასეთი ინდივიდუალური ეს ხილი რომელიც უყვარს ხო აკრძალვა არ არის აკრძალვა არ არის ერთადერთი იმას ვიტყოდი რომ ხილი უნდა მივიღოთ დღის პირველ ნახევარში დღის მეორე ნახევარში ხშირად ხდება რომ ტელევიზორის წინ ჩდებიან ფცქრიან ამბავს ფორტოხალზე ჭამდეს იზნობენ რამდენს ჭა სასურველია რომ საღამოს დღის მეორე ნახევარში მივიღოთ ბოსნეული დღის პირველ ნახევარში ხილი. იმიტომ რომ ხილი მაინც ფრუქტოზა კი არის იქ, მაგრამ მაინც ტკბილია და ამიტომ თუ მე აი ამ ხილის მიღების მერე გარკვეულ მოციონს ვაკეთებთ და ვხარჯავთ იმ კალორიებს, უბრალოდ იმ ნახშირწყლებს, რომელიც მოვიხმარეთ, ხო? კი ბატონო, მაგრამ როგორც წესი ამის მერე წვებიანი იძინებენ. ნაკლებად სავარაუდოა ჩვენს რეალობაში მაინც, მაგრამ თუმცა იცით აი სპორტი დაინტერესება ახლანდელ ახალგაზრდებში უფრო მაღალია ვიდრე დაუშვათ ჩემი თაობის და მე ესაა მომწონს. იცით რა თამრიკო მე აქ დავამატებდი რომ აი ამ პრობლემების რომელსაც ჩვენ ვისაუბრეთ ტრომბოფილებზე გამოგრჩა მე მინდა ვთქვა რომ აუცილებელია ფიზიკური დატვირთვა რა თქმა უნდა გონიერების ფარგლებში. ანუ ეს არ არის აერობიკა, შეიპინგი და შტანგების აწევა. ეს უნდა იყოს ფიზიკური დატვირთვა ის, რომელიც გარკვეულ კომფორტს მიანიჭებს ორსულ ქალბატონს. ეს არის ძირითადად ფეხით სეირნობა. რადგანაც ფეხით სიარული, რომელიც ოქროს სტანდარტია ყველა დაავადების დროს. აბსოლუტურად. და მინდა გითხრათ, რომ ოჯახის წევრები ცდილობენ, რომ არ ამოძრავონ, არ შეაწუხონ, არ აყენონ ფეხზე და ასე შემდეგ არ დატვირთონ. კი ბატონო, ნუ დატვირთავთ, მაგრამ გარეთ გაიყვანეთ და ასე ინეთ. ეს ორსული ყოველდღე. კარგით, მოიცალოს ყველა ოჯახის წევრებმა, კი ბატონო. მათთვისაც კარგი იქნება, ხო? რა თქმა უნდა. მე ეს ჩვევაში გადავა და იმიტომ სისხლის მიმოქცევა, ეს მოძრაობა არ არის მარტო სისხლის ცირკულაციის გაუმჯობესება, ეს არის ნახვის ბუშტის შეკუმშვა ხდება, ნაღველი გადმოედინება და ევაკუაცია ხდება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ მთლიანობაში თბება ადამიანი, ხელები, ფეხები გაყინული აქვს ქალებს რო ივლიან მე გაუთბებათ. ან ეს ნიშნავს რომ პერიფერიაზე გავიდა სისხლი და იქ ხდება აი ამ ქსოვილების კვება შესაბამისად. ქალბატონო მაია, მოკლედ ჩვენ შევაჯამოთ დღევანდელი გადაცემა და მაინც გავაკეთოთ აქცენტები, რამოდენიმე ვინაიდან იყო ჩვენი გადაცემის ძირითადი თემა თრომბოფილია როგორც შეწყვეტილი ორსულობის ერთ-ერთი აღმოჩნდა რომ ძალიან ერთადერთი არა რა თქმა უნდა ძვირფასო რადიო მსმენელებო რომ ერთ-ერთი ძალიან ესეთი მნიშვნელოვანი მიზეზი. ვთქვათ, აი რა შემთხვევაში თუ არის გაურკვეველი გენეზის
შეწყვეტილი ფეხმძიმება ორჯერ თუ აქვს კიდევ რა დატვირთვა გენეტიკური რომ ახალგაზრდა ამ შემთხვევაში ჩვენ არსებობს კვლევები რომელიც აუცილებლად უნდა გაკეთდეს. როდესაც ჩვენ გვაქვს ორი შეწყვეტილი ორსულობა პატარა ვადაზე გაურკვეველი გენეზის ჩვენ ვაკეთებთ როგორც სტრომბოფილიებზე გენეტიკურ მუტაციებს ასევე ვაკეთებთ კარიოტიპი ან ციტოგენეტიკურ კვლევას. წყვილის ესე იგი ეს ხდება კარიოტიპის შესწავლა წყვილის. მოგეხსენებათ რომ მამაკაცის კარიოტიპი არის 46XY და ქალის XX. აი ეს უნდა დავადასტუროთ, რომ ეს ნამდვილად ესეა. ხანდახან არის რომ აი ამ კარიოტიპში ცვლილებებია და შეიძლება ეს შეწყვეტილი ორსულობები ზუსტად ამის მიზეზი იყოს. ეს ვამბობ, მაგრამ აი რა შემთხვევაში გაამახვილონ ყურადღებას. ეგ ვთქვით ერთი რომ არის გაურკვეველი გენეზის შეწყვეტილი ორსულობა 2-დან და ზემოთ, მერე არის დატვირთული მემკვიდრეობა ამას გაუსვათ ხაზი და კიდევ რა კრიტერიუმი რომ დაამადა. რითაც უნდა განსაზღვროთ თქვენთან მოსვლა. ჰორმონალური პრეპარატების აუტანლობა, კონტრაცეპტივები, ოპერაციების დროს გართულებები. დაუშვათ სისხლდენა ასე შემდგომ. აი თუ ეს კომპლექსი არის ძვირფასო რადიომსვენელებო, ეს უკვე შესაძლებელია იყოს მინიშნება იმისა, რომ უნდა წაბზანდეთ და გაიჩაიტაროთ გენეტიკური კვლევა, ხო და რა თქმა უნდა ეს უნდა იყოს მითითებული რა როგორ და როდის. კარგით. ძალიან საინტერესო იყო ეს ყველაფერი. მე მგონი ჩვენი რადიომსვენელები ძალიან არ გადავწურთეთ ტერმინოლოგიით მაქსიმალურად ვეცადეთ რომ მარტივად მელაპარაკა. საუბრა კი ბატონო. IQ კლინიკის დირექტორი, მედიცინის დოქტორი მაია ჯანელიძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. რა თქმა უნდა გინეკოლოგი, ექიმი გინეკოლოგი, გინეკოლოგი, რეპროდუქტოლოგი და მე ძვირფას რადიომსვენელებო თქვენი სახელით დიდ მადლობას გადავუხდი. თქვენ კი გემშვიდობებით, კარგად ზანდებოდეთ მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის მადლობა. ოჯახის ექიმი თამარ მურუსიძე.